ახალი კორონავირუსის პრევენციისთვის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული მკაცრი შეზღუდვების მიუხედავად თელავში ფუნქციონირებას განაგრძობს სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები, მათ შორისაა ბანკები, ფოსტა, სახანძრო სამსახური, მობილური ოპერატორები, ელექტროენერგიის და სხვა პროფილის მნიშვნელოვანი კომპანიები. როგორც ამ სამსახურების წარმომადგენლები აცხადებენ, მომხმარებელთა მომსახურების პროცესი რეალურ სივრცეში შეუფერხებლად დაწესებული რეგულაციების დაცვით მიმდინარეობს. თანამშრომელთა ნაწილი კი დისტანციური მომსახურების რეჟიმზეა გადასული. ტერაბანკის თელავის ფილიალში შეუფერხებლად მიმდინარეობს საბანკო მომსახურების მიღების პროცესი. ჩვენ კიდევ ერთი თავდაცვის ესეთი სტრატეგია გვაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლების ნაწილი გადასული არის დისტანციურად მუშაობის რეჟიმში, რომლებსაც შეხება არსებულ სტაფთან, ვინც დღესდღეობით მუშაობს, არ აქვს. და ცუდ შემთხვევაში დღევანდელი სტაფიდან ერთ-ერთ ვირუსის დადასტურების შემთხვევაში გამოდის ახალი ჯგუფი, რომელიც იგივე საქმეს უწყვეტ პროცესშია, აგრძელებს, აკეთებს და ეს გვიცავს იქიდან, რომ რაიმე პროცესს შეჩერდეს. მაგრამ ამის გარდა კიდევ არის სარეზერვო თანამშრომლები, რომელსაც შეუძლია თქვათ ორივე ჯგუფის გამორიცხვის შემდეგ გააგრძელონ ეს საქმე. აბონენტთა მომსახურება მუშაობს იზოლირებულად, არ ხდება კონტაქტი მოქალაქესთან, რა თქმა უნდა, ვიცავთ ყველანაირ ზომას, შენობაში არ ხდება არა მოქალაქის შეშვება შიგნით, დისტანციურადაც გვაქვს მომსახურება მეილის საშუალებით და ასე შემდეგ. 24 საათიანი მუშაობა გვაქვს, ჩვენ მუშაობს საავარიო სამსახური, რომელიც ახორციელებს ყველანაირ სამუშაოებს მომხმარებელთა მომსახურებასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებთ, რომ გაზი მიეწოდოს უწყვეტად ჩვენს მოსახლეობას.